ბოკერ თოვ მოგესალმებით ყველას. მინდა დღეს რაღაც საინტერესო რამე შემოგთავაზოთ. და საინტერესო რამე ეხება გალილეას. ჩვენც იესო ქრისტე გალილეიდან იყო. ვიცით რომ მისი მოციქულები გალილეიდან იყვნენ. და ჩვენ ასევე ვიცით რომ მისი სასწაულების 2/3 მან სწორედ გალილეაში გააკეთა. აგრეთვე თავისი იგავების სწავლების, რომელსაც იესო ქრისტე ასწავლიდა, იგავების სახით ისიც 2/3 მან გალილეაში წარმოთქვა. ძალიან დიდი ხნის მანძილზე მიკვირდა ესეთი რამე, რატომ აი და მაინც იესო ქრისტე გალილეიდან იყო წამოსული, თვითონ და მოციქულებიც კი გალილეიდან აიყვანა. არჯობდა იერუსალიმიდან წამოიყვანა ვინმე მოციქულები, მოციქულები ან მოსწავლეები. იერუსალიმი ხო მაშინ უფრო მეტი განვითარებულად ითვლებოდა, უფრო მეტი კულტურული კულტურა იყო იერუსალიმში, უფრო მეტი ნასწავლი განათლებული ხალხი იერუსალიმში იყო, რადგანაც ძირითადად თორის სასწავლო სკოლები ეს იერუსალიმში იყო, ესე როგორც იყო ესეთი რაბი შამაის სკოლა, რაბი ჰილელის სკოლა. სხვადასხვა რაბი ჰილელის სკოლის გამაგზელებელი იყო გამალიელი, რაბი გამალიელი, რომელიც აგრეთვე იყო პავლე მოციქულის მასწავლებელი. და ყოველთვის მაინდა, რატომ აინდა მაინც იერუსალიმიდან არ წაიყვანა და წამოიყვანა გალილეიდან იესო ქრისტე? იცით, ამას ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ბიბლიაში არაფერი შემთხვევით არ წერია. ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ამაზე, რაც კი ბიბლიაში წერია, მას ყოველთვის აქვს თავისი დატვირთვა და თავისი მნიშვნელობა შემოკარგება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილია, რომ ვიცოდეთ ჩვენ. როდესაც ჩვენ ბიბლიის შესწავლას ვიწყებთ, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ არაფერი მასში შემთხვევით არ არის დაწერილი. ყველაფერს აქვს თავისი აზრი, ყველაფერს აქვს თავისი მიზანი. და მიზანი არის ერთი, რომ ჩვენ ავშენდეთ სულიერად და სულიერი გაკვეთილები ამოვიტანოთ. რათა ეს სულიერი გაკვეთილებით ჩვენ უკვე ჩვენ ცხოვრებაში გავაპრაქტიკოთ. ესაა ჩვენი მთავარი და უმთავრესი პრინციპი. აი ესე ჩვენ ნერგავთ ღვთის სასუფეველს ჩვენს გარშემო მყოფში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაშასე დაუბრუნდეთ გალილეას. მე ვთქვი, რომ იერუსალიმი ეს იყო კულტურული ცენტრი ისრაელის მაშინ და ითვლებოდა ესე აი დედაქალაქი იყო თავისთავად, მაგრამ გარკვეული სიამაყეც იყო ამ იერუსალიმში და გარკვეული ქედმაღული დამოკიდებულება იყო იერუსალიმში სხვა პროვინციების გარშემო მყოფ ისრაელისათვის. მაგალითად ჩვენ ხედავთ, როდესაც პეტრე იყო კაიაფას ეზოში, როდესაც იესო ქრისტეს ის დაკითხვა მიდიოდა, ქალმა უთხრა, გიცანით რომ კილომ გაკიდაო, კილოზე გიცანით რომ გალილეიდან ხარო. ანუ გარკვეულ წილად გალილეაში, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ გალილეაში ლაპარაკობდნენ არამეულ ენაზე. ძირითადი სალაპარაკო თემა, სალაპარაკო ენა იყო ეს არამეული ენა. ივრითულიც იცოდნენ, მაგრამ აი ძალიან, როგორ გითხრათ, დამახინჯებული ივრითული იყო და კუთხური ივრითული იყო უფრო მეტად, ასე რომ ვთქვათ, რომელსაც თავისი სლენგი ახლდა, თავისი სიტყვების დამატებული ახლდა, რომელსაც იერუსალიმის ჩოვლებულ მცხოვრებს ეგრევე ყუში ხდებოდა. ეგრევე ხდებოდა, რომ აი ეს გალილეიდანაა. და რატომ აი და მაინც იესო ქრისტემ აირჩია გალილეიდან მოწაფეები? იცით, ამას ორი ახსნა აქვს. პირველი ახსნა ეს არის პრინციპი, რომ ღმერთმა აიღო დაბალი ფენა თავისი სასუფლის მახარობლებს. მოციქულები არ იყვნენ ისეთი განათლებულები, როგორც იერუსალიმის ხალხი იყო, მაგრამ ჩვენ უნდა დაგვაწყოს, რომ მოციქულებს ჰქონდა ბაზისი განათლება, იმიტომ რომ მაშინდელ ბავშვებში სინაგოგებში ყველა ასწავლიდნენ. იმიტომ რომ მაშინდელ ქალაქებში, სადაც ისრაელში პროვინციები იყო, არსებობდა სინაგოგები. და ბავშვი 5 წლიდან 13 წლამდე სწავლობდა სინაგოგებში. მათ ასწავლიდნენ თორას, მათ ასწავლიდნენ განმარტებებს. აი ესეთ რაღაცა. ეს იყო აბსოლუტურად ყველა ბავშვი. ეს იყო, ანუ რომ ვთქვათ, სასკოლო განათლება იყო მაშინდელი პერიოდის, რომელსაც სწავლობდნენ. მაგრამ იერუსალიმში ხდებოდა შემდგომ სწავლება. ანუ შავფროთ, რომ იერუსალიმში იყო უმაღლესი განათლება, ანუ იერუსალიმის ინსტიტუტების განათლება, ხოლო გალილეასა და დანარჩენში იყო ეს საშუალო განათლება.
ჩვენ დავიცოდით რომ მოციქულები ეს ყველას მათ ქონდა საშუალო განათლება, მათმა იცოდნენ წერაც და კითხვაც და მათმა იცოდნენ ბიბლია. თორა თავისი განმარტებებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოლო იერუსალიმში შემდეგ უკვე ხდებოდა დანარჩენი წინასწარმეტყველების სწავლება, წინასწარმეტყველური წიგნები, რომელიც გვაქვს ჩვენ ძველახმოში ანუ თანახში, დანარჩენი მაგათი სწავლება და შესწავლა უკვე მიდიოდა უკვე იერუსალიმში, თორემ ძირითადად სინაგოგებში, პროვინციებში მაშინდელ სინაგოგებში ასწავლიდნენ თორას. ამაზე მეტყველებს იესო ფლავიუს მოწმობს, ამაზე მოწმობს თალმუდის წერილები, რომელსაც რაბინებში პოლემიკები მიდიოდა და საუბრები. ამაზე ბევრი ისტორიული წყარო, ებრაული ბევრი ისტორიული წყარო მიუთითებს. მას დაუბრუნდით გალილეას. ჩვენ მე გითხარით რომ იესო ქრისტემ გალილეა აირჩია სწორედ იმის გამო, რომ იერუსალიმის თვალში გალილეა ითვლებოდა დაბალ ფენად, განუვითარებლობად ითვლებოდნენ. და მე მინდა წაგიკითხოთ პავლე მოციქული პირველი კორინთელთა პირველი თავის 27 მუხში გადმოგვცემს ამ ღმერთის პრინციპს, თუ რატო აირჩია იესო ქრისტემ გალილეა და რატო იყო მაინდამაინც გალილეა მნიშვნელოვანი იესო ქრისტესათვის. ამას მე გითხარით რომ პირველი კორინთელთა და პირველი თავის 27 მუხლი განგვიმარტავს. ამე წუთისოფლის უმერცანი ამოარჩია ღმერთ მარათა შეარცხინოს ბრძეი და წუთისოფლის უძლური ამოარჩია ღმერთ მარათა შეარცხინოს ძლიერი. ხვდები? ანუ ეს პრინციპი იყო, როდესაც იერუსალიმს მოქონდა თავი როგორც კულტურული ცენტრი, როგორც მასში მაცხოვრები თვლიდნენ, რომ ჩვენ ვართ განათლებულები, ჩვენ ვართ აესა და ეს, ჩვენ უფრო მეტი კულტურა გვაქვს, ესა გვაქვს, ის რომ ღმერთის თვალში არაფერი არა, ჩემო კარგებო, რომ იცოდეთ, ღმერთის თვალში არც ის ამქვეყნიური ცოდნა, რომელიც გვაქვს, ერთსაც არაფერი არა, ღმერთმა მოარჩია უმეცარი. უმეცარი კი იყო გალილეა. გალილეა იყო განუვითარებელი. ამაზე ძველი აღთქმაც მოწმობს, როდესაც სოლომონმა მიწები აჩუკა, ერთ-ერთ მეფეს, ერთ-ერთმა მეფემ საყვედურათაც უთხრა, რომ ეს ადგილები განუვითარებელი არისო. და ამიტომაც ღმერთმა მოარჩია ეს დაბალი ფენა, გულუბრყვილო ხალხი, ასე რომ ვთქვათ, ამოარჩია იესო ქრისტემ და მათ უკადაგა და ამიტომაც სასწავლების 2/3 სწორად გალილეაში მოხდა. და სწავლების 2/3, რომელიცაც იესო ქრისტე ასწავლა იგავების სახით, ისიც კი გალილეაში გააკეთა იესო ქრისტემ. გარდა ამისა, ამას აქვს კიდევ მეორე მნიშვნელობა, რატო გალილეა ამოარჩია იესო ქრისტემ. ამას ჩვენ გვეუბნება 132 ფსალმის პირველი და სამი მუხლი. ძალიან კარგი ფსალმია, მინდა დაგიკითხოთ, ჩვენ ძალიან ბევრი მოვიცით ეს ფსალმი, მაგრამ რატომღაც ძალიან ბევრი არ უკვირდებით მის მნიშვნელობას. 132 ფსალმი პირველი სამი მუხლი. უფალო გაიხსენე დავითი და ყოველი ტანჯვა მისი. როგორ შეხმიცა უფალმა ახმა და არაშ არა, უკაცრავად ეს არ არის 132 ფსალმი. ეს ახლებში 133-ია, უკაცრავად მე უძველი მახსოვდა. 133 ფსალმის პირველი, მეორე, მესამე მუხლი. აჰა, რა კარგი და სამურესაც ერთად ცხოვრობენ ძმები. ეს ძვირფასი ზეთივითა, თავზე წვერზე რომ ჩამოედინება, აარონის წვერზე, მის სამოსელზე, სამოსელის კალთაზე. ეს ხერმონის ცვარივითა, სიონის მთებზე რომ მოედინება, რადგან იქ დაადგინა უფალმა კურთხევა მარადიული სიცოცხლე. სწორედ ხერმონის მთა, ხერმონი სადაც არის, ხერმონი მდებარეობს გალილეაში, ჩემო კარგი მოიცული. ხერმონის ცვარივითა, სიონის მთებზე რომ მოედინება. ანუ გალილეა, ეს არის რომ განგიმარტოთ, ზუსტად ხერმონის მთა, მე გითხარით, არის გალილეაში მდებარეობს ეს. და შემდეგ არის ნახსენები, რომ სიონის მთებზე გადმოვავ. სწორედ ჰერმონის მთიდან გადმოდის ის ნისლი, რომელიც ის სინამი, რომელიც გადმოდის, გადმოდის მერე სიონის მთებზე, მაგრამ პირველი ისეც წება გალილეიდან. და ამიზამაც მიუთითებს, რომ სწავლება, რომელიც იესო ქრისტე, მადლი, რომელიც იესო ქრისტემ წამოიღო, მოდის გალილეიდან. და გალილეიდან მოდის იერუსალიმში. და ამას აქვს წინასწარმეტყველება, ეს არის წინასწარმეტყველება, რომ სწავლება და მადლი, რომელსაც იესო ქრისტე მოიტანს და გადარჩენას, მოდის გალილეიდან.
აი ეს არის ეს ორი მიზეზი რა მიზეზიც მე მინდოდა მე თქვა თქვენ ძდესო იესო ქრისტეს შემთხვევით არაფერს არ აკეთებდა ღმერთს შემთხვევით არაფერი არ აქვს შემოკარგებო გაკეთებული ყველაფერს თავისი აზრი და მნიშვნელობა აქვს ხერმონის მთა მდებარეობს გალილეაში და გალილეიდან უკვე შემოვიდა იერუსალიმში ის სწორი სწავლება მესია ისრაელის მესია გალილეიდან შევიდა და ეს იყო ცვარივით ეს მესია იყო ცვარივით მისი სწავლება და მისი საქმე ეს იყო ცვარი როგორც დილის ცვარი არის ლამაზი და მშვენიერი და მცენარეებს აძლევს ამოსუნთქვის სიცოცხლის ახალგაზრდების საშუალებას ასე იყო ის მესია მოსული როდესაც მოვიდა გალილეიდან იერუსალიმში გარდა ამისა მინდა ერთი ორი დეტალზე გავამახვილო ყურადღება. გახსოვთ იესო ქრისტემ სასწაული, რომელიც გააკეთა თევზებზე, მან ორჯერ გააკეთა თევზებზე სასწაული, რასაც მოციქულები იჭერდნენ თევზებს. ორჯერ გააკეთა და ორივეჯერ გალილეიაში გააკეთა მან. კინერეთის ტბაზე, ანუ იგივე გალილეის ზღვა, მეორენაირად რო უძახიან მას. როდესაც გახსოვთ პირველი არის ლუკას სახარებაში აღწერილი და როდესაც ჩვენ ხედავთ პირველ როდესაც მე თევზე მამოიყვანეს თევზი მათ ბადეები გაუწყდათ და თევზი ვერ შეინარჩუნეს. ეს წინასწარმეტყველურია ჩემო კარგებო, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ პირველი მესიანური ეკლესია, რომელიც იყო არსებობდა ისრაელში, გარკვეული დროის შემდეგ ის დაიშალა. დაიშალა, როდესაც რომა შეუტია ისრაელს, როდესაც წარმართებმა მიიღეს იესო ქრისტე და შემდეგ წარმართებმა თავისი გაგება, თავისი წარმართული სწავლებები შემოიტანეს და ებრაელები უკვე იძულებული იყო რომ განდგომილიყო ამან ყველაფერს და ამიტომ ის ომების ამ სწავლებების შემდეგ იძულებული იყვნენ რომ გასულიყვნენ იმ მესიანური ეკლესიიდან თავდაპირველი 60 კული ეკლესია რომელიც იყო რომელსაც ჩვენ კითხულობთ ბიბლიაში ეს იყო ეს მიუთითებს იმას ზუსტად ის პირველი ბადე რომელსაც ვერ გაუძლო, გაიხია ის ბადე და ის თევზები გაიფანტა. მაგრამ გახსოვთ იესო ქრისტეს აღდგომის შემდეგ, როდესაც კიდევ ერთ სასწაულს აკეთებს, მაშინ შემდეგში ბადეები აღარ იხევა. მაშინ უკვე მოციქულებს ამოყავთ თევზების სურათი. ეს არის სწორედ ის მიუთითებს, რომ პირველმა ბადე, როდესაც ისრაელზე იყო, ისრაელის შვილებზე იყო, ისრაელის შვილებმა ვერ მიიღეს, ვერ გაუძლეს, ხოლო მეორე თევშერაზე უკვე რომელიც ბადე აღარ გაიხა, ეს არნიშნავს, რომ ისრაელი ერი მიიღებს იესო ქრისტეს და მიიღებს იესო ქრისტეს სწორედ გალილეიდან მოსულს. აი ეს მნიშვნელობა ჩემო კარგო ის მნიშვნელობას მე მინდოდა დღეს თქვენთვის. ერთი სიტყვით თითქოს გალილეა არაფერს არნიშნავს, მაგრამ ბიბლიაში მე მინდა გითხრათ, რომ შემთხვევით არაფერი არასდროს არ წერია. მადლობთ ყურადღებისათვის, უფალმა გაკურთხო და წარმატებულ დღეს გისურვებ. და დღეს 7 საათზე გემოდებით ეკლესიაში, თაყვანის ცემაზე. მოდით, ეს საოცარი მომენტია, დამიჯერეთ.